250 წლის წინ ერეკლე მეორემ ყვავილის ეპიდემიისგან აცრა 100-ზე მეტი ბავშვი და ეს თავისი შვილის იულონის საჯარო აცრით დაიწყო. ასეთ ამბებს ისტორიის სახელმძღვანელოებში იშვიათად შეხვდებით, მაგრამ ეს არის მასობრივი აცრის პირველი შემთხვევა საქართველოს ისტორიაში. 1772 წლით დათარიღებულ წერილში ერეკლე მეორე წერს, რომ მის შვილს იულონს მაღალი სიცხე აქვს და სასწრაფოდ უნდა აიცრას, რადგან ქალაქში ყვავილის ეპიდემიაა მოდებული. ჩვენ შვილ იულონს ყვავილი აუჭერით და გაცხელებული არის. ქალაქში დიაღ მრავალი ყვავილი გაჩნდა და გახიზვნას ვაპირობთ. ეს ვაჟა კიკნაძეა, ისტორიის მეცნიერებათა დოქტორი და ამ წერილს შემთხვევით გადააწყდა, როდესაც 10 წლის წინ იკვლევდა ერეკლე მეორისა და ამილახრების ოჯახის ურთიერთობას. რომ გავიგოთ, რატომ არის მნიშვნელოვანი ერეკლე მეფის მიერ ეს მასობრივი აცრა, უნდა გავიხსენოთ, რომ ყვავილის ეპიდემია 1000 წლის განმავლობაში იყო მოდებული დედამიწაზე და მისი დაავადებული 10-დან საშუალოდ 3 ადამიანი იღუპებოდა. აი ასეთი დიდი პანდემიების წინააღმდეგ და თუნდაც ლოკალური გავრცელების წინააღმდეგ ძალიან მნიშვნელოვანი იყო რაღაც ღონისძიებები, სერიოზული სამედიცინო ღონისძიებები და ამ მხრივ ერეკლეს გადაწყვეტილება მე მიმაჩნია, რომ ეს იყო ძალიან მნიშვნელოვანი. ამ პროცედურას, აჭრას, რომელსაც ერეკლე მეორე თავის წერილში ახსენებს, სხვა კულტურაში საუკუნეების განმავლობაში მიმართავდნენ ყვავილისგან სამკურნალოდ. და მას დღეს ვარიოლაციის სახელით ვიცნობთ. მარტივად რომ ვთქვათ, ვარიოლაცია არის ყვავილით დაავადებული ადამიანის გამონაყარის ნაცხის შეყვანა ჯანმრთელი ადამიანის სხეულში. მაგალითად, 1000 წლის წინ ჩინელები იყენებდნენ ასეთ მეთოდს. ამ დაავადებულ ანათალს ახმობდნენ და შემდეგ ფხვნილის სახით ასუნთქებდნენ ჯანმრთელ ადამიანებს. უფრო მეტად გავრცელებული მაინც აჭრის პროცედურა იყო. ეს პრაქტიკა ძალიან გავრცელებული ყოფილა ჩვენს მეზობელ ჩერქეზეთშიც, რასაც აღწერს ფრანგი ფილოსოფოსი ვოლტერი თავის მე-18 საუკუნის წერილში. და რაც მთავარია, სწორედ ამ პროცედურით აიცრა თუ აიჭრა ერეკლე მეორის ვაჟი იულონი და მალევე ამან მასობრივი ხასიათი მიიღო. აი ამის შესახებ შეგვიძლია მეორე წყარო მოვიხმოთ იოჰანეს გულდენშტეტი. რუსეთის აკადემიის წევრი წერს, რომ 15 მაისს 100-ზე მეტ ბავშვს აუცრეს ყვავილი. ესე იგი 15 მაისს აუცრეს და 19 მაისამდე გამოჯანმრთელდნენ. ერეკლე მეორის მხრიდან ეს საკმაოდ სარისკო გადაწყვეტილებაც იყო, რადგან ერთი მხრივ კარგი ის იყო, რომ ყვავილისგან აცრილი ადამიანები მეორედ აღარ ავადდებოდნენ, მაგრამ მედიცინა ისე განვითარებული არ იყო, ამიტომაც 100-დან საშუალოდ 3 ადამიანის დაღუპვის რისკი არსებობდა. მაგრამ ეს ხდებოდა მანამდე, სანამ არ გამოჩნდა ეს კაცი, ედვარდ ჯენერი, რომელმაც სათავე დაუდო თანამედროვე ვაქცინაციას. ედვარდ ჯენერი ინგლისის სამხრეთში ბრისტოლთან ახლოს სოფლის ექიმად მუშაობდა, როდესაც აღმოაჩინა, რომ მერძევე ქალებში გავრცელებული იყო ყვავილის მსგავსი დაავადება, რომელიც ამ ქალებს გადაედებოდა ძროხებისგან. თუმცა, ძროხის ყვავილი ადამიანის ყვავილისგან განსხვავებით მომაკვდინებელი არ იყო. ჯენერმა გადაწყვიტა ჩაეტარებინა ასეთი ექსპერიმენტი. ჯანმრთელ მოზარდს კანში შეუყვანა ძროხის ყვავილით დაავადებული ქსოვილი. მართალია დღევანდელი გადმოსახედიდან ამ პროცედურის მოზარდზე ჩატარება ძალიან არაეთიკურია, თუმცა ბავშვი რამდენიმე დღიანი ციებ-ცხელების შემდეგ გამოჯანმრთელდა. და ყველაზე მთავარი, როდესაც რამდენიმე დღის შემდეგ ჯენერმა ბავშვს უკვე ჩვეულებრივი ყვავილის ანათალი შეუყვანა ორგანიზმში, ეს ბავშვი ყვავილის მიმართ სრულიად იმუნური აღმოჩნდა. ანუ დაავადება არ გადაედო. ედვარდ ჯენერმა ეს პროცედურა შემდეგ უკვე სხვა ადამიანებზეც წარმატებით გამოსცადა და შედეგად სათავე დაუდო თანამედროვე ვაქცინაციას, რომელიც ვარიოლაციისგან განსხვავებით სრულიად უსაფრთხო აღმოჩნდა ადამიანის სიცოცხლისთვის. ტერმინი ვაქცინაციაც სწორედ აქედან მოდის. ლათინური სიტყვიდან ვაკა, რომელიც ნიშნავს ძროხას. საბოლოოდ კი 1840 წელს ბრიტანეთში ვარიოლაცია აიგრძალა და ოფიციალურად ჩანაცვლა ვაქცინაციით. To be vaccinated is the only protection. ყვავილის ეპიდემია მე-20 საუკუნეშიც გაგრძელდა, მაგრამ ვაქცინაციის გამო სიკვდილიანობის მაჩვენებელი ძალიან შემცირდა. ვაქცინების ტექნოლოგიურად დახვეწის შედეგად კი 1979 წელს ჯანდაცვის მსოფლიო ორგანიზაციამ ყვავილი ოფიციალურად გამოაცხადა გამქრალ დაავადებად. და გაინტერესებთ, რა ბედი ეწია ერეკლე მეორის ვაჟს. სხვათა შორის იულონი ყოველთვის ძალიან კარგად გრძნობდა თავს, ბოლოს იბრძოდა რუსეთის წინააღმდეგ, ბოლოს შეიპყრეს გადაესახლების შემდეგ პეტერბურგში გადავიდა და იქ 1816 წლამდე იცხოვრა. ისე რომ მას ამ აცრამ არავითარი უარყოფითი შედეგი მის ცხოვრებაში არ მოუტანია. ამ მასალაზე მუშაობისას ძალიან ბევრ სხვა საინტერესო ამბავსაც გადავაწყვეტ, რომელიც ფიზიკურად ვერ მოხვდა ამ ვიდეოში. მაგალითად იმას, რომ ყვავილით დაავადებული პირველი ქსოვილები აღმოჩენილი არის ჯერ კიდევ 3000 წლის წინანდელ ეგვიპტურ მუმიებზე. და ნაპოლეონი ყოფილა აცრის ძალიან დიდი მომხრე და მთელი თავისი არმია აუცრია, რამაც ბევრი ვერსიით ომიც მოაგებინა. და ნაპოლეონი თურმე ედვარდ ჯენერს ეძახოდა კაცობრიობის ერთ-ერთ უდიდეს მომნაპოვარს. მაგრამ
მთელი ამ დროის განმავლობაში მკურნალებთან ერთად არსებობდნენ ანტივაქსერებიც, რომლებიც ეწინააღმდეგებოდნენ ვაქცინაციას, ეწინააღმდეგებოდნენ ედვარდ ჯენერს და ასე შემდეგ. მაგრამ ამაზე შემდეგ ვიდეოში მოგებით.